გამოგზავნოთ ბიზნეს კურიერს. გარემოს დაცვის სამინისტრო კვლევას აქვეყნებს, რომლის თანახმად საწვავის ხარისხი ქართულ ბაზარზე საგანგაშოა. კერძოდ, ბენზინში ბენზოლის წილი 3-ჯერ, გოგირდი კი 25-ჯერ აჭარბებს ევროპულ ნორმას. Კიდევ უფრო საგანგაშო დიზელის მონაცემებია, ცეტანის ანუ პარაფინის შემცველობა მასში 47-ჯერ, გოგირდისა კი 30-ჯერ აღემატება ევროპულ სტანდარტს. Ამავე კვლევის თანახმად ვითარებას ბაზარზე არსებული მოძველებული ავტოპარკიც ამძიმებს, რომლის 40%-ზე მეტი 20 წელზე მეტი ხნისაა, 50% კი 10-დან 20 წლამდე ასაკის და შესაბამისად მეტწილად ამორტიზებული. წესით მომავალი წლიდან სავალდებულო ტექს შემოწმება უნდა აღდგეს, თუმცა ასეთი საწვავისა და ავტოპარკის ფონზე ვინ გაივლის ტესტირებას, ცოტა ძნელი წარმოსადგენია. არსებული ცენტრები, ვთქვათ, 24 ცენტრი გვაქვს დღეს. Ჩვენ ხვალაც რომ შემოვიღოთ, უბრალოდ რესურსი არ არის მაგისი, რომ გადაიარაღება ჭირდება ამ ცენტრებს, თქვა პერსონალის მომზადება ჭირდება, რაც დროსთან არის დაკავშირებული რეალურად. ჩვენ ძირითადად ტექნიკურ მხარეზე მუშაობთ და რეალურად კომისიის ფარგლებში მიდის მსჯელობა, თქვა როდის შეიძლება იყოს შემოღებული, რა ფორმით იყოს შემოღებული, მაგრამ მაქსიმალურად იქნება მოსახლეობის ინტერესი დაცული, რა თქმა უნდა, და ეს მძიმეთვირთა მოსახლეობას არ უნდა დააწვეს. ამ თემაზე საუბარში ახლა ნოე მეგრელიშვილი შემოგვიერთება გარემოს დაცვის სამინისტროდან. მოგესალმებით ნოე. რაც შეეხება ამ კვლევას, მოდი დავაზუსტოთ, რომ კვლევა ეხება სტანდარტების, არსებული სტანდარტების შეფასებას და ის ცუდი მაჩვენებლები, რაზეც ჩვენ ვისაუბრებთ, ეს არის არსებული სტანდარტის ფარგლებშიც კი, ხო? თორე თუ რეალურად შევამოწმოთ სიტუაცია, შეიძლება აღმოჩნდეს, რომ უფრო უარესი სურათიც გვქონდეს. მით უმეტეს, რომ არასამთავრობოების რამდენიმე კვლევა გამოქვეყნდა, მათ შორის წელს ერთი, რომელიც აჩვენებს, რომ წონაში თუ მოცულობაშიც ატყუებენ მომხმარებელს ბენზინგანსამართ სადგურებზე და ხარისხში, ანუ ის ოქტანობაც კი არ არის დაცული, რომელიც მითითებულია. არის თუ არა ბოლოს და ბოლოს ქვეყანაში სამსახური, რომელიც გააკონტროლებს საწვავის ხარისხს? მოგახსენებ, დღესდღეობით საქართველოში სამწუხაროდ ესეთი სისტემა არ არსებობს, ანუ საწვავის ხარისხის მონიტორინგის სისტემა. მე წაი ესე ვიცოდი და იმიტომ გამიკვირდა დღეს აი პრესაში მაგალითად ინტერვიუ არ ეკონომიკის მინისტრთან და კითხვაზე ხარისხთან დაკავშირებით საწვავის, ის ამბობს, რომ ქართულ ბაზარზე ხარისხის კონტროლი ხომ არსებობს ქვეყანაში და ის გააკონტროლებს, ანუ არ არსებობს ესეთი კონტროლის მექანიზმი. ანუ არსებობს სტანდარტი, რომელიც დადგენილია ქვეყნისთვის, ამ სტანდარტზე მაღლა, ანუ ამ სტანდარტზე უარესი, ესე ვთქვათ, საწვავი ქვეყანაში არც უნდა შემოდიოდეს და არც უნდა მოიხმარებოდეს, მაგრამ სამწუხაროდ რეალურად რა სტანდარტის საწვავი გვაქვს ქვეყანაში, რა ხარისხის საწვავი გვაქვს, ესეთი ფაქტიური კვლევები არ ჩატარებული, ესეთი სანდო მონაცემები არ არსებობს, თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ ის საწვავი, რომელიც ევროპიდან შემოდის, გაცილებით უფრო მაღალი ხარისხისა. თუკი შემოდის, იმიტომ რომ ეგეც კითხვის ქვეშ დადგა, მას შემდეგ რაც შედარდა, თქვათ, მონაცემები წამოსულ და საქართველოს შემოსულ საწვავთან დაკავშირებით. აი ამ კვლევაზე დააყრდნობით, რას ემსახურება მოკლედ ეს კვლევა, რას მოითხოვს თქვენ ან რას ურჩევთ უფრო ზემდგომ ინსტანციებს? ცენტრალურ მთავრობას ასე ვთქვათ. პირველ რიგში მოგახსენებთ, რომ ზოგადად ყველა იმ პრობლემის მოსაგვარებლად რაღაც ხარისხით მაინც რაც დაკავშირებული ავტოტრანსპორტიდან გარემოს დაბინძურების და კერძოდ ჰაერის დაბინძურების კუთხით შეიქმნა გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროს ინიციატივით უწყებათ შორისი კომისია სახელმწიფო, რომელიც დაადგენს აი ამ სახელმწიფო პროგრამას, რომლის საფუძველზეც უნდა მოხდეს აი ამ ზეწოლის, ავტოტრანსპორტიდან გარემოზე უარყოფითი ზეწოლის შემცირება. ერთ-ერთი საკითხი აი ამ პროგრამის არის აუცილებლად საწვავის ხარისხის გაუმჯობესება და აი ამ სწორედი მონიტორინგის სისტემის ახალი სტანდარტების დადგენით. ახალი სტანდარტების დადგენით, კი ბატონო, არსებული დადგენილების საფუძველზე 2014 წლის 1 იანვრიდან კიდევ უფრო უნდა გამკაცრდეს ეს სტანდარტი, ანუ გაუმჯობესდეს ესე ვთქვათ ხარისხი. მაგალითად, გოგირდის შემცველობა 250-დან 150-ამდე უნდა შემცირდეს. და რა შეიძლება თქვა აი მაკონტროლებელ სტრუქტურებს აი ამაზე არის თუ არა საუბარი, უნდა შემოწმდეს ბოლოს. არის ამაზე ძალიან კონკრეტული თითქმის გადაწყვეტილება მიღებული, რომ სავარაუდოდ ძირითადად გარემოს დაცვის ინსპექცია იქნება ამ საკითხით დაკავებული, საბაჟო უწყება, ესე იგი საბაჟო საზღურის გადმოკვეთისას შეამოწევს აი ამ პარტიას, ესე ვთქვათ, საწვავის, ხოლო უკვე ნავთობაზებზე და საცალო ვაჭრობის ქსელში სავარაუდოდ გარემოს დაცვის ინსპექცია მოახდენს აი ამის მონიტორინგს. ძალიან დიდი მადლობა. გარემოს გარდა უხარისხო საწვავი ისედაც მოძველებულ ავტომობილებსაც აზიანებს და ძღოლებს ხშირად მარჩეულობა უწევს, სად ჩაასხან საწვავი, რომ ნაკლები ზიანი მიიღონ. როგითაც რაი ძალიან გახარებული და კმაყოფილი ვარ, არა, აი მართლა ვერ ხვდები, როდის რამდენს წავს ერთი და იგივე რაოდენობის საწვავი და რაზეა დამოკიდებული ვერ ხვდები. ბენზინი მოგწონთ, რომელსაც ყიდულობთ? ხარისხი.
დეი ნორმალურია. არა მოგს არანაირი პრეტენზიები, ნამდვილად კარგი ხარისხია. სამი შემქმნია ჯერ არანაირი პრეტენზია. ან ბენზინის ხარისხი გაკმაყოფილებს რასაც ასკავთ. ვინ გაიგებს რას ვასხავ ჩვენ? პრინციპში მე დიზელს ვასხავ და ნორმალურია რა.